ყველა ინიციატივა, რომელიც ეხება ოკუპირებულ ტერიტორიებს, ადამიანის უფლებების დაცვას ჩვენი მხრიდან არის მაქსიმალურად მხარდაჭერილი ჩვენი პარტნიორების მხრიდან. ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი და სხვა პარტნიორები. ყველა მიმართულებით აქტიურად ვმუშაობთ იმისთვის, რომ დავიცვათ ადამიანები, რაც შეგვიძლია ჩვენს ხელთ არსებული ყველა მექანიზმი გამოვიყენოთ იმისთვის, რომ ადამიანები იქნან დაცული. რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობა ყველანაირ დარღვევაზე იკისრება ოკუპანტ მხარეს, ვერავინ ვერ უნდა გაბედოს და ყველას უნდა ქონდეს ისი, რომ თუ ისე მოიქცევიან ეთნიკური ქართველები, იქნება თუ უბრალოდ საქართველოს მოქალაქეები, როგორც ისინი მოიქცენ მაგალითად 92-ის და ტატუნაშვილის შემთხვევაში, ყველას ექნება საკადრისი პასუხი გაცემული და ვერც საერთაშორისო ასპარეზზე, ვერცაც სხვა ქვეყნებში ვერ წავლენ ისე, რომ ისინი პასუხისგებაში არ იქნებიან ისინი. რაც ჩვენ გავეცით, როდესაც მივიღეთ გადაწყვეტილება ასეთი სიის შესახებ და ამ სიაში თქვენ კარგად მოგეხსენებათ, თუ რა პრინციპები მოიაზრება, ეს იყო სწორი გადაწყვეტილება ჩვენი ხელისუფლების იმდენი ტრაგიკული მოვლენების შემდგომ, რაც განვითარდა ტატუნაშვილთან მიმართებაში. სია იქნება განახლებადი, როგორც თვითონ ბრძანა. ეს არ არის ამომწურავი ნუსხა იმპირებისა, ვისაც დანაშაული მიუძღვით ფაქტიურად ამ კუთხით ჩვენი ქვეყნის წინაშე და უცხებები, განსაკუთრებით ძალოვანი უცხებები, რა თქმა უნდა, ძალიან აქტიურად იმუშავებენ იმისთვის, რომ მოხდეს იდენტიფიკაცია ყველა ამ მსგავსი შემთხვევის და ეს სია განახლდეს. ამ სიას უნდა მოყვეს შემდეგ სერიოზული მუშაობა ჩვენს საერთაშორისო მეგობრებთან, რათა იგი აღიარებული იქნას ევროკავშირის, ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. უნდა მოხდეს თანდათანობით მისი გაფართოება და ყველა უნდა იგრძნოს ის საერთაშორისო წნეხი, რომელიც ჩაიდენს მსგავს დანაშაულს. ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ ადეკვატური რეაგირება იყოს სიის მიმართ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან. როგორც იცით, ევროპარლამენტმა სულ ახლახანს მიიღო რეზოლუცია, სადაც ასევე მოუწოდებს ევროკავშირის წევრ ქვეყნებს, რომ ქონდეთ, რომ გადადგან ადეკვატური ნაბიჯები იმ პირების წინააღმდეგ, რომლებიც სიაში არიან შესულები. ცხადია, ეს არის ერთი უკვე სწორი გადადგმული ნაბიჯი, მაგრამ ჩვენ გავააქტიურებთ და კიდევ უფრო მეტს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ინფორმაცია მივაწოდოთ სიასთან დაკავშირებით ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს და მივიღოთ ადეკვატური რეაქცია ამასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეტაპი იყო რეზოლუციის მიღება, რომელსაც ისიც, რომ ევროპულმა საქართველომ დაუჭირა მხარი და ჩვენი მოთხოვნა იყო სწორედ 92-ა ტატუნაშვილის სიის შემუშავება. ამის შემდეგ უკვე შემდეგი ეტაპი იყო კონკრეტულად სიაზე ჩამოყალიბება. მიუხედავად იმისა, რომ სიის დეტალებს არ ვიცნობ, მე ვთქვი, რომ წინ გადადგმული ნაბიჯია, რომ ეს სია დღეს რეალურად გაჩნდა. ევროპარლამენტი მაგალითად მხარს გვიჭერს სრულად, როდესაც საკითხი ეხება ოკუპირებულ ტერიტორიებს და იქ ჩადენილ უფლებადარღვევებზე. შესაბამის რეაგირება სიას დაჭირდება ძალიან დიდი მუშაობა ხელისუფლების მხრიდან, რათა მოხდეს კონკრეტულად იმ პირების დასჯა ამ სიის შესაბამისად.